ნამდვილად არ უნდა აშენდეს, იმიტომ რომ საქართველო თავის ელფერს დაკარგავს მაქეზების აშენებაში. მე მხარს უჭერ არანაირი ჰესი არ აშენდეს საქართველოში. ქვეყნის ენერგოსტაბილურობისთვის რა თქმა უნდა უნდა აშენდეს. არა, რა თქმა უნდა. რატომ? იმიტომ რომ საფრთხეს შეუქმნის ეს მოსახლეობას და ამიტომ არ არის საჭირო. აუცილებლად კარგია ეგ. სახელმწიფოთვის კარგია. რომ იეფი იქნება დენი და ზღალის ხარჯზეა. გააჩნია ენერგო დამოუკიდებლობისთვის აუცილებელია, მაგრამ თუ ის აზიანებს ეკოლოგიას, ეგ მეცნიერების გადასაწყვეტია, უნდა იმჯილონ ამ თემაზე და შეჯერდნენ. ერთ ესე ხილაღებით გონი საქართველო პატარა ქვეყანაა და ენერგო დამოუკიდებლობა ძალიან კარგია, პრიორიტეტულია, მაგრამ ბუნებაც გვინდა. მე ესე რა ვიცი, აბა მე მომხრე ვარ. უნდა აშენდეს აუცილებლად, იმიტომ რომ საქართველოს დამოუკიდებლობისთვის საჭიროა რა. გააჩნია საათ. გააჩნია. აი იქ რო არ დასავლეთში და ერთია, იქ ნამდვილად არ შეიძლება. იქ ნამდვილად და მე ხარს უჭერ იმ ხალხს. დენი რო უნდა იყოს და შქვი რო უნდა იყოს და კარგი ცხოვრება რო უნდა იყოს ესეთვის. მაგმოდის დენიდან. მაგმოდის გაზიდან, მაგმოდის ჰაერიდან, წყლიდან. ყველაფერიც უნდა იყოს. საქართველოს ისეთი ტერიტორია აქვს და რომ შეიძლება მოხდეს დაზარალება თვითონ ის რა ქვია გრუნტის ან ჩამოშლა მოხდეს და ბუნება მიიღოს სხვა სახე. საქართველო არის ლამაზი ქვეყანა და თან თუ ეს ჩვენთან იქნება და ჩვენთან დარჩება და უფრო პატარა გესი, მაშინ კი ბატონო, მაგრამ აი ეს დიდი გესები რომლის თანხაც გადის სადღაც და აქ ხალხი უმუშევარია, მას თმაზე არავარ. მაგალითად, აი მე პირდაპირ ვეწინააღმდეგები ხუდონ ხესის მშენებლობას.